Ჩენდან ვაკეში. ვაკეში იყო რამოდენიმე სახლი. უნივერსიტეტს აკეთ შენობები არ იყო. იყო ვაკის პარკში სიმინდს თესავდით. არც ერთი ხე არ იყო. ხო და ყველა ერთმანეთს ცნობდით, ვინც ვაკეში ვიყავით. ერთი იყო მეცხრე სამომწყობო ადრე სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტი, გიმნაზია წოდებული. საბურთალოზე იყო სპორტსასახლესთან დიდი ბაზარი, ვერერეჩკა მდინარე, ვერერეჩკა რვა, ვერერეჩკა იქით გადავდიოდით ფეხით და მთელ ვაკეშის ყველა ერთმანეთს ცნობდით. არც ერთი ოჯახის კარები არ იკეთებოდა, ერთი გასახები აღებდა მთელ ვაკეშს, თუ საჭირო იყო. არ იყო არავითარი ქურდობა, იყო სიყვარული, იყო პატიოსნება, არა ქურდები როგორ არიყვნენ, არა ქურდობა არ იყო ბაში. ხო და აპრილის თვე რომ მოვიდოდა ეს ლამაზ მანები, ჩვენი ქართველი გოგონები, ორსართულიან, სამსართულიან სახლებიდან, მაშინ როიალი და ბიენო ახალი შემოსული იყო მოდაში და კაი სიმღერები და
სულ ერთმანეთს ვიყვარდა რომ ვატენებდით ერთმანეთს სიყვარულში ქუჩაში გამოიწერებოდა კაი სიმღერები იყო ხალხი თბილი ტკბილი რომ ეყიდოდი არც გეკითხებოდა ვინ ახარ აგვარ ხარ მირთვი ბატონო და აქამდე შეგორული კაიოლაშებით აი ესეთი ჯიმებით ქამრით საყვარელი მამები და ოჯახი და ბადოსნება იყო აი ესე ცხოვრება იყო და იმ პერიოდში მე აქ რამდენიმე ეზო იყო ყველა ეზო ერთმანეთს უერთდებოდა კარებით და მიყვარდა დაკვრა გიტარაზე მე თვითონ ვისწავლე ნუ ბევრს კითხე აკორდები რა როგორ არის ბოლოს მივადე კი საჯარო ბიბლიოთეკას და იმან უფრო კარგად გამიღრმავა ჩემი ხელოვნების აზრი და არსი მაგრამ ერთ ეზოში რომ მომბეზდებოდა დაკვრა მეორე ეზოში ვიპარებოდი აღარმაში ბევრს უკრავ ძალიან იმიტომ რომ მთავარი ნიჭი კი არ არის მთავარი აშენობა და თუ ცოტა ნიჭიც ხელს გიწყობს ეს ერთად შერწმული არის რაღაცა ხოდა ძველად უფრო ლამაზი ხალხი იყო ეხლა ისე გაბუტული ერთმანეთზე ხალხი რომ თითქოს ვალი ქონდეს რაღაცა როგესალმება თან ღიმილი არ აქვს ნუ ეხლა იმას კი არ ვიძახე რომ ნახევარი საქართველო ნახევარი საქართველოს დაზდებს დოლარებით მაგას კი არ ვიძახე მე ვამბობ იმას რომ ეხლა ოთარამიშვილი ვარ უბრალო კაცი ვარ ძალიან უყვარვარ ხალხს ზოგს არ უყვარვარ და რაზე არ უყვარვარ რაზე არ ვარ იმიტომ რომ სულ სიყვარული უღერღულია გაიგე ცოტა ზოგსაც არ უნდა უყვარდა მე ვიგონებ ეხლა ძველ სამეგობროს ვაგეში ვიგრებებოდით მეგობრები ვაგის პარკი რო არ ეხლა წოდებული იქ საღამავით უკრავდით კიროვის პარკში უკრავდით სიმღერებს აი გინდა ბენზინოს მაინც სულში მიზი ხარ ბიჭები ხარ აჩოყალობდით სუპირველი სიმღერა მინდა ჩემი მითხარად ხარ მოწყენილი სუპირველად დავწერ ვიღერო მაშინ მიყავი 3 წლის ერთი გოგო მიყვარდა სოფელში ისეთი მჟავე კიტრები ცოტა დედამისმა რომ გიჟდებოდი იმ კიტრები ბავშვი ჩემიყვარდა ებად მაღმელას 12 წლის ვარ აზარო დედამის ერქვა შავე კიტრის დოსტაკარი ისეთი კიტრები ცოტა გურიაში რომ წავიდოდი ბებიასთან მაბოასთან პირველად დავთვერი 11 12 წლის ვიყავი ჩაჩის არაღით ჩაზე გამოხადეს და მერე კიდე რომ წავიდა დღემდე თავს ვერ ვიკავებ ხო და შავე კიტრი ხო უნდა ჩაუფინო ხო და ის გოგოს გამეცნო და მეზობლის გოგო იყო და მეზობლის კალცხას ნაღლებ და კიტრებზე გადავედი რა მიყვარდა კიტრებთან ერთად საღალე არ მახსოვს იმიტომ რომ ეხლა 60 წელი ზარდა მაშინ 30 წელი ზარდა ეხლა იფი პარმიტრა მაშინ 30 წელი ზარდა 60 წელზე რას ასეთ რა წელია თუ რეგული ისე ვისეთია და ჯანიც და ღონეც აი რვა საათი რო სასტროლბადეს ისური სათავზოდ 60 წლის იგრები ესე იგი 28 ოქტომბერს ოთარ მიხელოვში რამიშვილი მიხელის ზერა კვაჩი ჩოკლიჩკა გავხდი 60 წლის და ჩემ თავს მიუძღვენი სუ სხვა სოცხნ ერთხელ ჩემზე და ცხოვნა ვიმერ ვარა როგორ გაფრინდა თვალდა ხელშუა ჩემი ბავშვობის წლების გუნდი ნატვრის აღდენამ ქვეყნა თუა აღალგაზრდობა გთხოვდა მიბრუნდი განცხოვრებას ვინ დაგიბრუნე მეორედ მოსულა ვის გაუგია ისე უბრალო ვიმშვიდებ დგულებს ვიგონებ წლებს რაც გამივლია განვლილ ცხოვრებას ვინ დაგიბრუნე მეორედ მოსულა
ahogiar. Y se ubra el otro, y trueb de taweps, y con el celeb se rasga biblia. Tres ragas titi tardi mamazua. Ech mashemi pro solit hortsam dis. Tetri nabadi bigger mamazua. Ubet celebs to live. Mesamot sam dis. Sul malechemi bzez davnel deba. Al da gutxu ligau bebi biliks Asiagatzi rom da bere deba Sigudiliz garda quella gaurbi Sul male cemi Zez da vrele deba Da gutxu ligau bebi bilik Asiagatzi rom da bere deba Sigudiliz garda Huela gaur bizero gorga prinda Toalda gelxu Chemi bav shobis Zlebis gundi Naturi zahtena Amo kvegna tkua Agal gazdova Uchtko Rami vrundi Şöyle bir dedi kanat lebarek umara İsyeti kulturul halkı yok Resulü zekan çemi dede de emişülü yok Atsal et mamas iz dede de Emişülü yara haremi turu bitsinok şovlep de Video Pire matu televizyonu ma Dağupa telekü sopluyor Çöyle tupro Çeseri halkı yok Patasınıkla Kalkma dağarga Böyle peri Ona Zavidan az dilo bat zmi akol ez da ucak iş ilo bat da Su cao da akal gaz da bak elden Hüino ze gar gire ari Halke hüino zgidiz Da ki dolups Rağat saçin ele bas Rağat koyan su kapru ebulu Halke tuale bir oye kuce bat aruiz Kore izkuya Morpi, anasa Ataşı Sakşı manganiz gazakraski ismi oydan irakıya Şe sakabi O ori kutu is irakıya Gamzave beli rastu artıcı rovzak ya Rusevi de Arce derdam Kavutek et badvalla Sıkola ve Avustriya şikera Venaşi Kavukete biye Kavşe Kay babşe biz de Venaşi Magram Kay akali Kay אחל גזו בצקופס. שאלה בסב לי תאוי גאיכת כמגרה, הרגעת שיחות. שאלה בצוטה יסבלו דה בעברי גאיכו. יש כל הפרי פרקטיקי דנרי. מי מגרתי גאי לקסי? ולה תאוי ספי קרלית, תקפניס גזזדה, תקפניס שרס, תמה צ'ורית בית גם צחרה לי סיידו גלוס, Sulshi malaps Zogi gimit Zogi sevdit Mimo gueva Natsunov kucheps Es kucha Cheni beti Soks katskatis da soks Apucheps Kucha gueva peri Kargi mego brevi Me patarovdan sud didi megovrem qal da sagetu prosi ai no me gla sma me guarda da nezostan da audio die samde mere galakton da bize gamatsno mere gavitsani autovarazi koraza be arabele etel tsneci avedit galakton da bize stan da shevuta khalatit da erti leksia rutkara da ulot sami ko me utkare ara gamoidan tmetki
Od SPM šovinari od sneći viri da uđere dešav džegi. Zdje me odare, zemo, hele zemo vagije. Zemo vagi šta ma volim, šta ma volim. Veri z Bazartan vigre be bodit. Am žemat komunistis redakcija rojko im tavro bizdros. Atonomerčin skoroda, nije za dje sam džegi, Bazar ševdi odit. Იგი იკრიბებოდა ვაჟა-ფშაველაშვილიშვილი, შოთა დედაბრაშვილი იყო, ჩანდლაძე შოთა, პოეტები, მწერლები, ირაკლი ნანეშვილი. Მერე შევდოდით ვერის ბაზარში, ისეთი ლამაზი ბაზარი იყო. ჯერ იყო ღვინოები დგა. Არა, საბარი, სადღმანი შაგარი, შემირ შაგარი, სადღმანი შაგარი. Натуралური. Ода, проби рогорари кадула дама вишта. Синджи, синджи, гасинджи, дрогория, ода. Им гасинджи ваши, отказ могав ди сажи. Царес рода вартам ди. Цнили, шемзари. Етхел, магаре турале би варде, клеха сойне, витай латарес били деби гамо вида, хали ме отхаре, хали пуле, мете, ексин дауру вихитете. Таутери, диви. Кайго, кайго. Руставел за даудиодет гвецва ерти муча картолобе гози часацмели раме. Кай халхи иго. Агет харес Руставел за машин галамскет захода даудиодет. Ахалгаздеби. Ყველა კუთხე კონდა დათული. Адре ლენის მოედანი იყო, უფრო адრე იყო ერევნის მოედანი, მერე სტალინის მოედანი, მოკლედ მოედნები გვაქვს იმდენ ეხლა თავისუფალი მოედანი, მაგრამ ადგილი არ არის თავისუფალი. თავისუფლების მოედანია, მაგრამ თავისუფალი ადგილი არ არის. ხოდა ესე რა მამა, დავდიოდით, მივდიოდით, მოვდიოდით და ვიყავით კბილად. ერთი ძველი მანეთი რო იყო, ძველი, ძველი მანეთიანი. 20 კაცი, 16 კაპიკი, 8 კაპიკი ღვინო ღირდა. ეხლა ვისაც ფული აქვს და ყურძნად უნდა ჩამოს, ისაც ვსვავს და ურევს ქვეყანას. და ვისაც დალევა უყვარს, იმას ფული არ აქვს. ოიცი როგორ არის. როცა მანქანას ეძებდა ფული გაქვს, მანქანა არ აჭერებს. როცა ფული არ აქვს, ჩაგივლის 100 ტაქსი და არ გაგიჭერებს ასე, ხო იცი. კიდე რა იყო დასამახსოვრებელი ცხოვრებაში? იმ ცხოვრებაში რომ ხო გინახეთ ერთი ფილმი, რაც გინახავს, ვეღარ ნახავ და რაც არ ნახე, აცი ნახავ. იმ ქვეყანაზე რომ იყო დასამახსოვრებელი, ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის დასამახსოვრებელი რა. Имани смогла, имани искна, арапели сердце. О. Эгла купоне кайрамяо да, эрти блеханоэль марина эгла. Тавсакцели цители кабеда да эгла. Гамо ларио чац эгла, лурджи кабеда киве марина икне. Еве, шесагреб да гадану чами ари ицлеба. Сул арапери ари ам цовлобаш кай. Кай ра არის თუ არ გესურიან და ხოშერად ვიყავ სახლში ბაღმელაზე უმანქანოდ რო გამოგვიდე ამაზე кай ра არის რო ვიღაცა არ გესროლოს და თავი არ მოგაჭერას და შეურაცხყოფა არ მოგაყენოს და ისეც იმერა ჩვენთან ძველად იცი რა იყო ბავშვი ეტყვა წადშილო პაპიროსი მოიტანე ისე გარბოდა დედა ვერ გაგზანდა ეხლა ამასენა ზამბაღმელავი და ერთ-ერთ ხარ შილო პაპიროსი გარ მასალებია შენ ვაფშე აზე ხარო რა ზაბარეგო ეუტარე მე კი ვარ, მაგრამ აღლა ვარ შენ დაბლა ხარმე. ისეთ სიმღერა იმღერებს ჯერ ვარ გიმღერი. ჰა? თუ გაგზეთ ხალხი ვარ მიღერი. კი. აღალი სიმღერა მაქვს. მე მაინც ძველ სიმღერებს ვეტრფი და ძველ თაობას ვეტრფი. სადაც ვარ? ჰა? ძველი სიმღერა. არა, ძველი კი, მაგრამ ახალი სიმღერა მაგის არსებობა ერთი კვირის იქნება. ერთი მეუბნება ბატონო და როდის ასტრებს სიმღერის დაწერას. თელდღე თრალი ხარ. მე ვთქარი, საერთოდ რასაც ცოტას დაიცინე, ბევრს დაინახავდა. მე 12 საათზე რომ ავიდე თრალი. 3 საათი ისე მყოფნის, ძილი რამდენს გინდა, 7 საათამდე სანამ გიმს დავგრავენ რადიოში. სიმღერაც ესწრება და ლექსიც. ყველას რო ძინავს, ხო იცი რა ბედნიერი ხარ, მაგრამ ყველამ რო დაიცინოს უბედური იქნები, რო ძინავს. ამ სიმღერას ქვია? Thank you.
გიწვნი დავდივარ და გეძებ გიმღერი გიალერესები მე შენი ბარდი ვარ შენ ჩემი დარდი ხარ გრძნობის მტესველი უშენოდ სიცოცხლე გროშა და ძარ მიღის უფერულია ვიგონებ მაგ თვალებს მაგ ბაგებს მაგ ღიმილს ხილვამს ურია უშენოდ სიცოცხლე გროშა და ძარ მიღის უფერულია Valeps magabagabs magimils khiluam tsuria Verpevi chaderevi Shes kuchas bavzhi vide gigini tsavvebi Solmenadarevi Mezhentan shekhvederas ვიცავარ ჩემს დედას ოცნება ვნადრულო სადაღარ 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 ვერ ხედავ აღარ გადრულო აღარ ერლიქში ზაქარია ბალეშვილს და შემდეგ დებიშხლების დამადებით ყველა წირვალ მსახობებს როგორც იყო ეროსი მანჯილა არ მე ვინმე გამომჩეს ფოხოდი ზაქარიაც ვასაგოძიაშვილი ვერიგო ანჯაბარი და სოღალა გაზაძოძღლებელი საერთოდ ესე არის რასიზამ ჟამთაცვლა არ ეს ახალ ნერსო დარგავ გაიზდებდა ჩვენ ცხოვრება ნაყოფივით არის ჩვენ მწვანე ხარ კარგია მერე დამზე მერე დალბები და თვითონ ჩამოვარდები და ბლესია დროს ყველაფერი მიაქ ყველაზე გავაცოცხლებდი იმიტომ რომ სიკვდილისთვის ყველა მენანება რას ამბობ რას იმდენი საქართველომ ისეთი ხალხი დაკარგა დიდები და დიდები გული რაზეწყდება იმ ცხოვრებიდან რა არაფერი მსგავს არ აგამ ცხოვრებასთან რა ვიცი ისე გამიგე მამაკაცი რაც ბევრშილებარიგებს ბევრშის თომას დავუშავ ჩვენ და ბიჭო მილიცია იყო ისეთი იარაღის მაგრად კიდერად ბამიდორიათო ერთობან სუყალასიც უნდა უბანში რა იყო ერთხელ დამეჭერეს 13 წელს ვიყავი უბანში ვიჩქვე და ერთი კომბოსტოს დავიბუდა და მამაჩემო მილიციის უბროში აუ რა იკივლა ჩემი წელი ტოლმას გააკეთებს რა ბედნიერი ვარო მაშინ ზად იყო ის აიღე მიიღენა ეხლა დოლარი ო არ მეტან და წაგისველებენ ფეხის გულებს და დრინტიბნეს გირთხამენ 78 წელი გადის არა არ გაყიდის მამა ბინას მამამ ბოლე მაიდანა მაინც პატივს წელი ნუ ეს ზოგერთები თორე ეგ სამყაროდ მანდარი შესანიშნავებ ცხინვალე მუშაკები აი მაგალითად რომან გვენსაძე და მაგის დამადობით ყველა მის საცმაკაცოს გაეს არის ჩემი ძმა ეს არის ძალიან ცხინვალები ეროვნება დიდებული კაცი დიდებული შოთა გორგოძე თემურ მიკაძე გვირაე და რა ვიცი ნინოა და ბევრ მიქელაძე და კაი მაგაცები აი ბავშვების მაგაცებიდან მიშამაძე ჩემი ბავშვების მაგაციდან გიტარა
აბარ ზოგი მიდის, ზოგი მოდის, ზოგი იცლება ახალ წელს იძენს, მაგრამ ეყოლა მეყვარს. ბავშვობიდან მაინც არიდა? ბავშვობიდან? ჩემი ძმაკაცი? ბავშვობის ძმაკაცი ერთად ხარდა. ერთად აიგო რამაჭელაძე ჩემი მეზობელი აღარ ცხოვრობს. კიდევ ვინ? დაუბანი რა. დაას გასახსენებელი გეკეთებოდა ერთმანეთში. არაბელი კარგად ვსწავლობდი სკოლაში და სხვა ენებს გვიძებდნენ ორივე. როდა ამთავრეთ ყველა პედაგოგი გარდაიცვალა. ბევრი იყო სამხანაგები, მაგრამ ჩაინიკში ჩავასხიდოთ ჩაინაში. ჩაი. ო, გუშინდელ დამადა მოვიდა და დავლიოთო რამეოდა, სახში მიგზალავდნენ დალევას. ოდა ჩავასხით ჩაიდანში, არაღე და გაუმჭირვალე ჯეგები დავდგით და რა სწავ ჩაისო და კარგარო შეგვატყვე გვერია თვალები ჩამასუნიო მამა ჩემმა მითხრა და ჩაიდანში ავდო. ჰა? რა მოყვა? რა თქვა და პირადად უნდა დაგელია თო ასე ქურდულად როგორ შეიძლება და გაგვინაცხენდა და გაბრაზებულებმა ქემოში გადავიხადეთ მაღარეთში წავლით რა სახში გვებჯიან და ექსოსი მეყვერდი კაი აბიციანტი ისეთი ლამაზი კაცი იყო სიმპატიური რამე ოდა შავდით რა, ქეები იყო, სამეეს ბაღი იყო, დასალევი იყო, ოღონ მსმელი ცოტა იყო. ყველა სწავლობდა, ყველა ისლამდოდა. და ვინც დალია ყველა წავიდა მედავრში და ყველა უკან დარჩა. ბანუ და თქვენ ისევე როგორც ენა მაღლ კაცს. ოო, მაგარი. რამე ესეთ ნათქვამს. შეიძლება უფრო სხვამ გაიზას ვარ, თქვენ თუ გაიზას. არა, ერთხელ გამოვალი კარაკის სახელზე და სულმა მითხრა ისო. არაკი მოუტანე ბავშვს ეს გამსახურდიას პერ სანამ ძალიან ყველანაირად თავისუფლები გავხდებოდი ჩქვი დგონები თუ ვინამ რა სოციალის მოძეგები არ შეხვდა სადმე დიხარ ჩვენო ლენინგრადში მეუწყარი კარაკზე კაი კარაკეო და მომიდა და სამიყვანეს ორი კვირის შემდეგ ჩამოვალი ზამთარია ბიჭო ესეთი ბახმელე ვარ თავი მაბია დიდი ბოლტებით რა გიშერზე ვერა მოვდივარ სადარბაზოში ებები საფეხურებზე 4-ის ნახევარია მეთქი რიგის ქუჩაზე შოთავარ ლამიჩი ცხოვრობს გორგოზე მინისტრია მაშინ ლუდი 40 მაინტად იყიდებოდა თელე 5 მივალე მეთქი მარა ეთყვის კაცო ხელზე ხوار გეძინაო და ავედი სახში შევედი თვალებს ვერ ვახებ ტუჩები მეწებება ბავშვები პატარები მყავდა და წამოხდნენ საბნები შემოიფარეს მოკლებს და ცოლე მეუნა მეუღლე გულნაზი ისაო სო ჩობაბოდა ჩობაბა სო სავდე ბავშვებს ღაბარი მომბეთ მე ვთქარდე ტელევიზიაში არა შენი მე მაგას ნაფარა შენო დავიწე რა ვიზ რა წუხას ერთო ღრანტყეში დგა შეხრულოდი სავსე დედიკასრი არ ვინა ის ღაბარი მე ვთქარი მოგიგდეთ мама მე მინდა უკვდები მე ძალიან ბახმელი ვიღარ როგორ ყოველდღე სიყვარულიდან ასე ისე სიყვარულიდან შეხოდრაზე ძალიან მიყვარდა მაგალითად ვერის ბაზართან რო ხდებოდი ყველა მოსიყვარული ხალხი პირდაპირ ვთრებოდი რო შევდე ქალის სიყვარულზე ძახე მაგის დროს ადა მაგეგარი სამცუთიანი და არაღი არა 6 საათი ბრიყოდია ხარე გუნაზ ჩემი თანამშრომელი სოგი სამსახურში ძახის თანამშრომელი. თანამშრომელი ერთად შრომობ, შვილები ყავ, შვილიშვილი ოჯახია, ვენაცოლი ჯიგაში გაიგალია. თანამშრომელი კი არ უნდა უთხრა. ჩვენ ერთად მოღვაწეობთ. ამა თუ იმ დარ მოღვაწეობას მორდალი. ერთ სამსახურში მუშაობთ. და სადღეძილოში თქვენს რო ნახევარიო გუნაზი დამსახურება არის. შო ყველა ფერემისა. მე ერთმა თქვა რომ არ აქვს მთლიანად. რა თქვი? რახან მაგათ უძლებსო? ხო. თელოჯას. ხო. ოსკარი ეკუთვნის. ოსკარი განა სკრიპტკაც ეკუთვნის, მაგრამ რა შეიძლება. როცა აი დავიწყოთ ქურდული სამყარო და როცა რამდენი ხდებოდა ქურდი ხარ ყველაფერს უნდა გაუძლო. როცა ოჯახს ქნი და ისეთ კაცთან რომელსაც თელი ქვეყანა იცნობს. ამიტომ უნდა გაუძლო.
აი არსებობს ეგეთი ხალხი, არიან განათლებული, სოციალია და შეუძლია რვა საათი გელაპარაკოს. არის ხალხი, რომელიც დღე-დღამეს ატენებს. იცი რა არის? ასეთ ხალხზე ამბობენ, მიყვარსო ქურდული ცხოვრება, მაგრამ მოპარვის მეშინიაო კაცო, თუ შემოვიდა ჩამოჭარჭი, უნდა გავგიძლოს, გაძლებაზეა ცხოვრება. აი ამაში ასე. ბიჭებზე ენაცვლება შემითავ. კაი შვილები მყავს და ბედნიერთი იყვნენ და კარგები იყვნენ. სხვათა შორის ესეთი საუკუნე ახლა მე-21 საუკუნე იწყება. მშობლებს შვილები არ უჯერებენ. მაგრამ მერე თვითონ რომ მშობლები გახდებიან და შემქმნელები გაიგე, თვითონ რო არ დაუჯერებენ შვილები, მერე ახსენდება და გახსოვს გიგრებდიებს, მე რო არ გიჯერებს. ეხლა მე არც პროკურორ არც მოსამართლე ვიყოთ კარგად და ბედნიერად ვიყოთ და გავამარჯოს ყველას, ვისაც ერისთვის და ხალხისთვის და საქართველოსთვის გული უძღერს კაცურად. ისე კი არა, ეხლა მინდა თქვა რომ ის ცხოვრება როგორც გინდა ისეთ რა ინტონაციაშიც ის ცხოვრება აღარ არის და მენანება ჩვენი მომავალი ბავშვები რომ ნათესავთან მიყოლ და თუ ფული არ მივტანე ყავას არ დაგალენებს როგორც საზღვარგარეთ არის. მოდი დამოდი და აღარ არის კაპიტალიზმი და ანანიზმი მამიდაშვილებიან. კარგად მიეთანო. ოღონდ შეკაიში. ბავშვობა გავს ნაგადულს სიღმაწვილე თერქს სიბერე გაფრანგულ ფულს სტრიკონცა შლილექს გაზაფხული გოგონას გალიშვილის ზღვას არ დავბერდე დოღუნდას არას უნადრობს ზღვას გაზაფხული გოგონას ქალიშვილი ზღვას არ დავბერდე დოღუნდას არას უნადრობს ზღვას ზამთარი რომ გვეწვევა შემოგვიგრევს კარს ცელში მოხრის ლერწმებად შემოგვასევს კარს ქარი აბრუებულებს გაგვაყოლებს გზას უკან დაბრუნებულებს ვერ ვიგვიგილავ ქარი აბრუებულებს გაგვაყოლებს დაბრუნებულებს ვერ ვიგვიგილავ ბავშვობა გავს ნაგადულს სიღმაწვილე თერქს სიბერი გაფლანგულ ფულს ტრიკონცა შლილექს ენგი ბენგი სიგლისა ენგი ბენგი ბა ვერ წავალ სიგვდილსა როს მოგვადგება ენგი ბენგი სიგლისა ენგი ბენგი ბა ვერ წავალ სიგვდილსა როს მოგვადგება
გაშალებდე მესგალობით მოღიბლი შენი ვიგნები შენი ვიგნები